ვინც თვითონ რას ვეუბნებით კაცო? მე ვეტყვი რაც უნდა გააკეთოს და ხელფასზე თქვენ დაელაპარაკეთ, ახლა ჩემი საქმე არ არის. მართალი ხარ ხო? ფული ჭირდება მაგას, ფული კი. დაიცადე ბიჭო, რა დროს ფულია? ჯერა უნდა გავტესტოთ, როგორი რეზონანსული იქნება. და საერთოდ მენეჯმენტის აზრი არის ეგ, ა? აი მე დაიცა მზია ეხლა მენეჯმენტი არ ახსენო, მაგას უზრდელობა გონია, რაღაცა სხვანაირად ავხსნათ. მე ეგ ვერანაირად ვერ გაიგებს. მთავარი რა არის, იცი? საქმის არსი გაიგოს გამიგე? არა, აი აქვს წუნელებითი. გაუნათლებელია ცოტა, მაგრამ არა უშავს მერე. აბა რა ხდება? რა უნდა გავაკეთო, როგორ რა რამდენი იქნება ხელფასი? მომაყარე და ამით დავიწყო. აჰა, გაუნათლებელიო ეძახე შენა ეხლა. მე? ვინ არის გაუნათლებელი? მეც რეგლაში ვიყავი ის რო წავიკითხე რა ქვია იმას სამი მუშკეტერი ხო, სამი გვერდი მაქვს დაკითხული. მეათეში კიდე ის წავიკითხე გრაფი მონტე-კრისტო დასაწყისი ხო? ზინა მომწონმა კითხა. მოკლედ კოლა, შავო უნდა არეკლამო, გაიგე? ხო. ხალხი უნდა მოიწვიო. იგი ეთო ვიდეოები გადაგიღებს, დადებს სოციალურ ქსელებში და ეგ იქნება რა. ხო, მოიცა, ეგ კაია, მაგრამ ხელფასი რამდენი მექნება? ეგა შენზეა დამოკიდებული, რამდენ ლაიქს დააგროვებ. ლაიქი ლარი. ხო. მიდი მაშინ დავაი დავიწყეთ მაგიდე დასვადე. აბა ერთი არ დაალაიქონ ხო. ხო. გამაკოტრებს ესა მე როგორც ავუყურებ უკვე რა. დავაი დავიწყეთ გადაღება, ჰა. მოიცა კაცო, რა გადაღება დავიწყეთ, ჯერა ტექსტი ხო უნდა დავწეროთ, რაც უნდა თქვა. ტექსტი უნდა დავწერო, რა უნდა ბიჭო ტექსტად დაწერა. იცი ზები რა? მა. კოლა, ნერვები არ ამიშალო ეხლა. ჯერ ტექსტი უნდა დაიწერო და იგრე უნდა გადაიღო ვიდეოები. გაიგე? ბიჭოს არ წაჭამა ტვინი. ხო, კაიო, კაი, ჰა.